Nazionalur mozdraobashis ina saarchvenot praimerisi agar gaimarteba partiis liderebma es gadaqvatileba mas shemdeg miigis rats vano merabishvili sasamartlon patimrobashi datova nas mozdraobis tsevrebi parlamentis tavsdomare sagangebo ganskhadebit mimartaven rom generalur mdivantan konsultatsiebis shesadzlebloba gamonaklisis sakhit sasjel akhsrobis datsesebulebashive daitsqos gavtselebuli informatsiit partiis saprezidento kandidatis tsored merabishvili ikneba ra shansebi aks vano merabishvils ina saarchvenot politologebis konstitutsionalistebisa da tsentraluri saarchveno komisiis განცხადებები ლიკა ხურციძის რეპორტაჟში. Nazionaluri mozdraoba prezidentobis kandidatat Vano Merabishvilis tsardgenas gegmavs partiashi generaluri mdivnis pasupselodebian da tsikheshi shesulis sheuzguda mnebartvas itkhoven. Deputatebma parlamentis tavsdomares tserilit ukve mimartes, sadats motkhovnas tsina saarchevno rezhimit khsnian da ganmartaven rom egret tsodebul Matrosovis tsikheshi generalul mdivantan konsultatsiebis gamartvas apireben. Amjamad mimdinareobs diskussia saprezidento kandidatis gamosavlenat, ametad mishnolovani gadaqvatilebis misagebat ertian natsionalur mozdraobas esaqiroeba konsultatsiebis gavla partiis generalur mdivantan, risi sashualebats premier ministrma Ivanishvilma tsina saarchevno kampaniis rezhimshi mqop politikur gaertianebas sheuzguda. Aseve autsileblad miguachnia piradat Vano Merabishvilisgan movisminot, gegmavs tu ara is monatsileoba miigos saarchevno kampaniashi kandidatat. განცხადების პარალელურად ნაციონალური მოძრაობის ლიდერებმა დაადასტურეს, რომ მერაბიშვილის დაკავებით შექმნილი სიტუაციის გამო პარტიაში საპრეზიდენტო კანდიდატის გამოსავლენად პრაიმერი აღარ გაიმართება. Ჩვენ პარტიაში უნდა ვიფიქროთ, ვივრჯელოთ ამ საკითხზე, ამიტომ ერთადერთი რაც მე შემიძლია დაგიდასტუროთ, გახლავთ ის, რომ პრაიმერისი აღარ განიხილება როგორც ერთადერთი შესაძლებლობა, რაც იყო ჯერ კიდევ სამი დღის წინ დაპატიმრებამდე. Ამ ვითარებაში მე მიმაჩნია, რომ პრაიმერი ალბათ არაადეკვატური იქნება. ვინ იქნება კანდიდატი და როდის დასახელდა ამის დრო არსებობს, ჩემი ვარაუდით ერთი თვე მაინც არის საკმარისი იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში პარტია ჩამოყალიბდეს, შეჯერდეს და გააკეთოს ამის შესახებ განაცხადი. Tu ნაციონალურმა მოძრაობამ კანდიდატად ვანო მერაბიშვილი დაასახელა, ეს პირველი შემთხვევა იქნება, როდესაც ცენტრალური საარჩევნო კომისია პრეზიდენტობის კანდიდატად ბრალდებული სტატუსის მქონე პირს დაარეგისტრირებს. ცესკოში ამბობენ, რომ სანამ მერაბიშვილის მიმართ გამამტყუნებელი განაჩენი არ არის გამოტანილი, მისი რეგისტრაცია კანონს არ ეწინააღმდეგება, თუმცა ამ შემთხვევაში მერაბიშვილი საპრეზიდენტო კანდიდატის იმუნიტეტით ვერ ისარგებლებს. მანამდე ვიდრე სასამართლოს მიერ არ დადგება საბოლოო განაჩენი და ეს განაჩენი არ შეეხება მძიმე დანაშაულს, ნებისმიერ პირს, რომელიც დაკავებულია და იმყოფება წინასწარ პატიმრობაში, აქვს უფლება იყაროს კენჭი ნებისმიერ შემთხვევაში, ამ შემთხვევაში პრეზიდენტობის კანდიდატად. მერაბიშვილი დარეგისტრირდება, თუ დარეგისტრირდა, მხოლოდ მას შემდეგ, რაც არჩევნები დაინიშნება. არაფერი იმუნიტეტი არ იქნება. ეს იმუნიტეტი შეეხება კიდევ ერთხელ გეუბნებით იმ შემთხვევას, როდესაც პირი კანდიდატად დარეგისტრირებულია და შემდგომ აკავებენ და ან დაკავებისთვის თანხმობას ითხოვენ ცესკოსთან. Ასაკი დაბადების ადგილი და საქართველოში ცხოვრების ვადები კონსტიტუციონალისტების შეფასებით ვანო მერაბიშვილი საპრეზიდენტო კანდიდატისთვის კონსტიტუციით გათვალისწინებულ ყველა ნორმას აკმაყოფილებს. იგი აკმაყოფილებს როგორც ასაკობრივ ცენს, რადგან 35 წელს ზევით არის, ასევე საქართველოში მთელი ცხოვრების მანძილზე 5 წელი უცხოვრია და არჩევნების დღემდე ბოლო 3 წლის განმავლობაშიც ცხოვრობდა საქართველოში. აქედან გამომდინარე, იგი ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს იმისათვის, რომ გახდეს პრეზიდენტობის კანდიდატი. Vano Merabishvilis saprezidento kandidatat daqenebis shesadzlevlobas kargad gatulil PR nabits utsodeben ekspertebi. Politologebs ki miachniat, rom praimerze uaris tkma izulebiti nabijia, tumtsa partias es gadaqvatileba Merabishvilis datsvistvis met berkets miscems. ეს ძალიან საინტერესო ნაბიჯია ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, როდესაც ვანო მერაბიშვილი ამჟამად გამოძიების ქვეშ მყოფი წინასწარ პატიმრობაში მყოფი პროფესორად ხდება საპრეზიდენტო კანდიდატი. ეს არის გარკვეულწილად რაც ჩაგრულის პოზიციიდან საუბარი და კომუნიკაცია საკუთარ ამომრჩეველთან. ოღონდ მე ვერ ვიტყვი რამდენად გაამართლებს ეს ნაბიჯი. პრეზიდენტობის კანდიდატის სტატუსი უფრო მეტ საშუალებას მისცემს ნაციონალურ მოძრაობას წარმოაჩინოს ეს დაპატიმრება როგორც პოლიტიკური დევნა. თუ კი პრაიმარი არ ჩატარდა, რისი ანონსიც ხდებოდა მთელი ამ ხნის განმავლობაში, როგორც ასე ვთქვათ, უფრო დემოკრატიული ფორმის კანდიდატის შერჩევის, ეს ნიშნავს, რომ ნაციონალური მოძრაობა უარს ამბობს ამ მნიშვნელოვან ნაბიჯზე, რომელიც მიუთითებდა საერთაშორისო საზოგადოებას პირველ რიგში, რომ ამ პარტიაში ყველაზე მთავარი არის სწორედ დემოკრატიული არჩევანი. ოფიციალურად საპრეზიდენტო არჩევნებში მერაბიშვილის კანდიდატურა ნაციონალურ მოძრაობას ჯერ არ დაუყენებია. უახლოეს დღეებში გენერალური მდივნისგან დეპუტატები არჩევნებში მონაწილეობას